მნიშვნელოვანი და ყველაზე დიდი განცდა იყო ჩემთვის ნანახი, რაც დამხვდა, ეს იყო აბსოლუტური კოშმარი. ეს იყო ესეთი მასშტაბის წყალდიდობა თანამედროვე საქართველოს არ ახსოვს. ეს იყო მთლიანად წალეკილი სოფლები. და მე სვანეთში რო ავედით, ჩავჭი სხვათა შორის იქ რამოდენიმე თითქმის თვე ნახევარი მოგვიწია იქ ყოფნა. რამოდენიმე კადრი არის ფილმში, სადაც სახურავზე ვდგევარ და სახურავი არ ჩანს. სახლის სახურავზე ვდგევარ. და საოცარი იყო კიდე ერთი რამე არ დამავიწყდება, ერთი ფენა თოვლის იყო ყვითელი თოვლი მოდიოდა. ყვითელი თოვლი მოდიოდა. რაღაცა ღვთისრისხვა იყო ნამდვილი რა, რომელიც საქართველოს თავს დაატყდა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ღიად და დაუფარავად ხელისუფლების წინააღმდეგ გაილაშქრა კინემატოგრაფმა. პირდაპირ ღიად. იქ შეფარულად და პოეტურად და ისე კი არა რომ იქ რაღაცა ქარაგმებით, რაც ქართულ კინოს საერთოდ ახდა და ახასიათებდა რითიც იყო გამორჩეული საბჭოთა კინემატოგრაფში, მაგრამ ეს ღიად დაპირისპირება ხელისუფლებასთან, აი პირდაპირ სილა გავაწანით რა და უთხარით რომ თქვენ ახართ მათყარები. ელდარს ნანახი არ ქონდა, მაგრამ დაახლოებით უთხარით რა არის ამ ფილმში და მახსოვს დანიშნა ეს გარჩევა ამისი თვითონ გაფრინდა. ამიტომ კავშირის თავმჯდომარე იყო და ვეღარ გადათქვავდა მაგის გადაწყვეტილებას და აი ამ ვითომ ამ გარჩევაზე დაუპატიშეთ სულ ყველანი. მახსოვს მერაბი იყო, კოსტავა, ავთო იმნაძე, რა ვიცი, ლუიზა შაკეაშვილი, რა თუ ვინმე იყო, მე ავიღე მოსაწვევები და წავედი და ერთ-ერთი დისიდენტური შეკრება იყო და იქ დავარიგე რა თუ ვინმე კომუნისტებისთვის დედამ დაწყევლა ყველა იმ ჩვენებაზე იყო და ეხლა 700 კაცი ედეოდა დარბაზში ხუმრობა არ არის და ატყდა მაგას მოყვა საშინელი ამბავი მოყვა. აი ნუ აფეთქებასავით იყო ეს ზარი დავარქვით ან სურათს. და ნუ მერე დაიწყო ჩვენი დევნა სასამართლოში, დავყავდი ჩვენი ფილმის დირექტორს და სისხლის სამართლის საქმე აღიძრა ჩვენ წინააღმდეგ. ნუ რა ვიცი რა, გაკიცხვებს გვიწყობდნენ კინოკავშირში, კინოსტუდიაში, მერე მაშინ კონტროლის პალატა იყო, იქ გამოგვიძახეს მინისტრთა საბჭოში, მოკლედ იყო ერთი ამბავი ამაზე ატეხილი და მერე მახსოვს პატიაშვილმა მოაწყო ესეთი ტური მაშინდელი ასე ვთქვათ ინტელიგენციის წარმომადგენლები დღეს ბევრი ეროვნულობაზე რო იმას მუშტებს ირტყავენ ასე ვთქვათ და რამის არის საცვლებიდან ამოხტნენ ისეთი ეროვნულები რო გახდნენ აი ესენი შეკრიბა მახსოვს და მათთან ერთად ვერფრენით მოიფრინა ის ადგილები სადაც სახელმწიფომ ამ დაზარალებულებს სახლები აუშენა და გამოიყვანეს ვიღაცები, ვინც იძახდნენ, რომ აი ნემსიც კი დაგვხვდაო სახლებში რომ მივედით. ეგეთი იყო 0.01% და დანარჩენი 99% რა დღეში იყო ფილმში ნახავთ სულ ყველანი. გამაფრთხილეს, რომ ბრძანება გასცეს, რომ ნეგატივი დაეპატიმრებინან და ნეგატივს თუ აპატიმრებდნენ, მე კოპიოს ვეღარ ბეჭდავდი. და ჩვენ კუკლები გავაკეთეთ, მივედი ღამე, გამიღეს ლაბორატორია, შევედით და სულ სხვა ნეგატივები ავიღეთ, წინ მივაბი თვითონ ამ ნეგატივის იმების, რა ქვია, დუბლების რაღაცა კადრები რა და ეხლა მთლიანად ესეთი რგოლი იყო 300 მეტრიანი ეხლა. ნუ ერთი 20 მეტრი მოახვიეს შეხედეს ამ ფილმის ის არის რა ნეგატივი. და ის ნეგატივი წაიღეს 6 კოლოფი შეინახეს ჩაკეტეს იმაში რა ქვია. იმაში ჩაკეტეს მახსოვს სეიფში და დაიკეტა, დაილუქა და ჯიბეს ჩაიდეს და ამოისუნთქეს. იფიქრეს რომ всё, ვეღარაფერს ვეღარ ვიზავთ. ამ დროს ნეგატივი ჩვენა გვაქვს და იქ უკლაუდებთ იმ იმაში და ესე ცედოთ მე იქ დიდი ხანი და მე იზოლებული გახდნენ რომ ეს ფილმი გაეშვათ, მაგრამ იმდენად გადააკეთეს იქ უკვე ჩაერთო ასე ვთქვათ მაფია კომუნისტური იმაში თვითონ კინოსტუდიაში აიღეს ეს ფილმი, იქ რაღაცა დაამატეს, მიამატეს, მიაჭრეს, მოაჭრეს იქ ძალიან დიდი ერთი ნაწილი ჩადეს იქ მადლობების და აი ამშენებლობა რაღაცეების რა. მაგრამ ის პირველი პირი ის დაგვრჩა რა გვაქვს და ალბათ მაყურებელს ექნება შესაძლებლობა აი იმ ორიგინალის ნახვის